მე შევთავაზე რომ ყოფილიყვნენ პარტნიორები, შევთავაზე 40% რუსთავი ორის, რასაც ბედნიერება ვერ შევატყვე, მაგრამ არც ის არის რომ ხვალე რაღაც შეიძლება საუბარი არ გაგრძელდეს. Twitter-ს წინადადება მითხრეს რაღაცა რომელიც საფიქრალია ჩემი მხრიდან. მოვიფიქრებ და კონკრეტებად. კონკრეტულად არაფერს არ ვიტყვი ამ კონკრეტიკას, აუცილებლად კონკრეტული შედეგი უნდა მოყვეს, ამიტომ ფიქრის საშუალებას ზღუდავს და კონკრეტიკას მე ვიტყვი, როდესაც მათი პასუხი იყო რომ ჩვენ ამ შეთავაზებას არ ვიღებთ და თუ რამე სხვა გექნება კონკრეტული შეთავაზება, შემოვიფიქრებ და გეტყვითო. და ახლა კითხეთ იმათი პასუხი რა იყო. მე ერთ რამეს გეტყვით რა. დათო, დვალი და ჯარჯი არიან კარგი პიროვნებები, აბსოლუტურად კონსტრუქციული, ნებისმიერ დროს მათთან შეხვედრა არავითარ სიმძიმეს არ წარმოადგენს, ამიტომ შეხვედრები გაგრძელდება, შეიძლება ბევრჯერ შევხვდეთ.